მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და მე მინდა ეს დღე მიულოცო ყველა იმ მასწავლებელს, განსაკუთრებით მინდა მიულოცო მასწავლებელს, რომელიც არიან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩვენ სკოლებში და ვისარგებლო ამ შემთხვევით უსწრო ჯანმრთელობა, ბედნიერება, განსაკუთრებით აი ამ პირობებში, რთულ პირობებში, როდესაც ჩვენ გვიწევს საკლასო ოთახებში განათლების განახლება და რაც უდავოდ ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენმა ბავშვებმა მოსწავლეებმა მიიღონ ხარისხიანი განათლება, რაც არის ყველაზე დიდი საწინწარი ჩვენი ქვეყნის განვითარების და წინსვლის. ეს პატარა რამ არის, რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი მასწავლებლებისთვის, რათა დავაფასოთ მაგათი ღვაწლი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ დღეს გვაქვს შესაძლებლობა, რომ დავაფასოთ როგორც ღვაწლმოსილი მასწავლებლები და პედაგოგები, ასევე ახალგაზრდები. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი არის მოტივაციისთვის და ჯერჯერობით ჩვენი ვალია, რომ ეს ადამიანები დავაფასოთ და მეორე ეს რასაკრულია სამომავლოდ კიდევ უფრო დიდ შედეგს იძლევა. მათი დიდი ღვაწლის გარდა ეს ადამიანები არიან აფხაზეთიდან, ეს ადამიანები მუშაობდნენ ომის დაწყებამდე. გარდა პირდაპირ მათი პედაგოგიური მოღვაწეობისა და რაც არის მათი საქმიანობა და მთელი ცხოვრება, კიდევ აი დამატებით ბევრი სირთულის გადალახვა მოუხდათ ამ ადამიანებს. თითოეული მათგანის ბიოგრაფია არის უნიკალური. ამასთანავე ყავს საუკეთესო მასწავლებლები, რომლებიც საოცარ შედეგებს დებენ და მესამე რაც ასევე ძალიან გვიხარია, დღეს დავაჯილდოვეთ სტიპენდიანტები, რაც ნიშნავს, რომ აი ახალი თაობა, ახალ მოთხოვნებს პასუხობს და ჩვენ გვეამაყება, რომ ესეთი თაობა ყავს და ჩვენ ამასთან კავშირში ვართ. დღევანდელი დღე ჩემთვის ერთ-ერთი მამოტივირებელი არის ჩემო პროფესიული ზრდისთვის. მასწავლებლობა ეს არის რთული პროფესია. მე ვისურვებდი, რომ ყველა პედაგოგი გაუმკლავდეს იმ გამოწვევებს, რასაც 21 საუკუნის სტანდარტებს შეესაბამება. დიდი მადლობა დღევანდელი ღონისძიებისთვის, გაგვილამაზეს დღე და ვისურვებდი, რომ ყველა მასწავლებელი იყოს ბედნიერი და ლაღი, რათა გაწიოს ის პედაგოგიური მოღვაწეობა, რაც ნიშნავს იყო ნამდვილი პედაგოგი.